ეს არის ახალი 3-ზე გამოშვება უცხოეთის ახალი ამბებით განმარტოთ. ავღანეთში კიდევ 3 ამერიკელი ჯარისკაცი მოკლეს. ტერორისტები სიერიშის ბოლო 24 საათში 6 სამხედრო ემსხვერპლა. ჯარისკაცების ბაზაზე ავღანელმა მუშა მესროლა. პარასკევს ავღანელმა პოლიციელმა ნატო სამხედროების ადილზე დაპატიჟების შემდეგ დახოცა. Clearly do not reflect the ეს შემთხვევები ავღანეთის გარშემო საერთო ვითარებაზე არ აისახება. 500,000 ჯარისკაცი და პოლიციელი ერთმანეთის გვერდითაა. ისინი ერთობლივად იბრძვიან უკეთესი მომავლისათვის. რაც მოხდა, ამის მიზეზი შეიძლება პიროვნული წენა ან სტრესული გარემო იყოს, რომელიც თავდამსხმელებს ქონდათ. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტობის რესპუბლიკელი კანდიდატი მიტ რომნი ვიცე-პრეზიდენტის კანდიდატურას დღეს დაასახელებს. BBC არაოფიციალურ წყაროზე დაყრდნობით იუწყება, რომ რომნი მარჩევანი კონგრესმენ პოლ რაიანზე შეაჩერა. 42 წლის რაიანი ვისკონსინის კონგრესის საბიუჯეტო კომიტეტის წევრია, რომელიც სახელმწიფო ბიუჯეტში სამთავრობო ხარჯების შემცირების ინიციატივით გამოდის. პრეზიდენტობის კანდიდატმა წინა საარჩევნო გამოსვლებისას რაიანის საბიუჯეტო ხედვებზე ხედვებს მხარი არაერთხელ დაუჭირა. მიტ რომნი 6 ნოემბრის საპრეზიდენტო არჩევნებში ობამას რეალურ კანდიდატად რჩება. ინტერნეტ ენციკლოპედია ვიკიპედია პრეზიდენტობის კანდიდატის მიტ რომნის გვერდზე ეგრეთ წოდებულ ბოქლომსადებს ინტერნეტ გვერდზე ცვლილებების შეტანა მხოლოდ იმ მომხმარებლებს შეეძლებათ, რომელთაც ანგარიში აქვთ გახსნილი ვიკიპედიას გვერდზე. საქმე ისაა, რომ კომიკოსმა სტივენ კოლბერტმა ტელემაყურებლებს მოუწოდა მასობრივად შეეტანა ცვლილებები ტექსტის შინაარში. ამ მოწოდებას იმდენად ბევრი გამოხმაურება მოჰყვა, რომ შეზღუდვის დაწესება გახდა საჭირო. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი თურქეთში ჩავიდა სირიის კრიზისთან დაკავშირებით. ჰილარი კლინტონი თურქეთის პრემიერ-მინისტრს, პრეზიდენტსა და საგარეო საქმეთა მინისტრებს შეხვდება. სტამბოლში ვიზიტის დროს ჰილარი კლინტონი სავარაუდოდ სირიის ოპოზიციის წევრებსაც შეხვდება. სირიაში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრმა განცხადება გააკეთა სისხლის ღვის შესაჩერებლად. ერთადერთი გამოსავალი ასადის ხელისუფლებიდან წასვლა, აცხადებს დევიდ კამერონი. დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრმა სირიის ოპოზიციისთვის დახმარების შესახებაც ისაუბრა. სირიის ოპოზიციისათვის 5 მილიონი სტერლინგის გამოყოფასთან დაკავშირებით საგარეო საქმეთა მინისტრის შემდეგ განცხადება დიდი ბრიტანეთის პრემიერმა გააკეთა. დევიდ კამერონმა იმ პრობლემების შესახებაც ისაუბრა, რის გამოც კონფლიქტის მოგვარება გაჭიანურდა. არსებობს უმოქმედობის რისკი და ჩვენ ვხედავთ უფრო დიდ სასაკლაოს ალეპოში, დამასკოში, ჰომსა და სხვა ადგილებში. ცნობილი მიზეზების გამო ჩვენ სამხედრო ინტერვენცია არ შეგვიძლია. ეს ლიბია არ არის. გაცილებით რთული საკითხია, მაგრამ რეჟიმი რომ შეიცვალოს, ჩვენ შეგვიძლია დავეხმაროთ სირიის ოპოზიციას. ბრიტანულ დახმარებას მიიღებენ კონფლიქტის შედეგად დაზარალებულები, რომლებიც სირიის მეზობელ სახელმწიფოებში სპეციალურად მოწყობილ ბანაკებში თავსაფარებენ. ექიმების განცხადებით, ომის შედეგად დაჭრილთა და დასახიშრებულთა რაოდენობა ბოლო დღეებში განსაკუთრებით გაიზარდა. სირიიდან თურქეთში დაჭრილები ყოველ დღე გადმოხვდა. თუ ერთი თვის წინ დღეში საშუალოდ 15 დაშავებულს ვიღებდით, ახლა 30-ზე მეტი დაჭრილი მოხვდა. სიტუაცია ძალიან გართულდა. კაიროს მონაცემები, თურქეთში, ლიბანში, იორდანიასა და ერაყში სირიიდან დევნილი 150,000 კაცია რეგისტრირებული. 55,000 დევნილია თურქეთში. ბოლო ერთ კვირაში დევნილთა ბანაკებს 6,000 სირიელი შეემატა. რუმინეთში პოლიტიკური დაძაბულობა არ ცხრება. საკონსტიტუციო სასამართლო კვლავ პოლიტიკურ ზეწოლაზე საუბრობს და ევროპის საბჭოს დახმარებისთვის უკვე მეორედ მიმართავს. მოქმედი პრემიერ-მინისტრი მოსამართლეებზე ზეწოლას ახორციელებს იმისთვის, რომ მათ მხარი დაუჭირონ პრეზიდენტ ტრაიან ბასესკუს გადადგომას. ვიქტორ პონტა პრეზიდენტს ძალაუფლების გადამეტებასა და მთავრობის საქმეებში ჩარევაში სდებს ბრალს. ივლისში რუმინეთში ამომრჩეველთა დაბალი აქტიურობის გამო რეფერენდუმი ჩავარდა, რომელსაც ქვეყნის პრეზიდენტის იმპიჩმენტის საკითხი უნდა გადაეწყვიტა. Well, already in July, the Secretary ვენის კომისია გაუცებულია რუმინეთის საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებით. მოკლე პერიოდში უკვე მეორედ მომართა კომისიას დასახმარებლად, რათა დაიცვას სასამართლოს დამოუკიდებლობა. ევროსაბჭო ოფიციალურ გამოხმაურებას აღნიშნულ საკითხზე ოქტომბერში გააავრცელებს. მექსიკაში პოლიციამ 14 ადამიანის გვამი იპოვა. გარდაცვლილები ცენტრალურ ავტომაგისტრალზე მდგომ მიტოვებულ ფურგონში აღმოაჩინეს. სამართალდამცველების ინფორმაციით, დაღუპულები ნარკომოვაჭრეთა მძევლები იყვნენ და შეერთებული შტატების საზღვართან ახლოს გაიტაცეს და შემდეგ დახოცეს. ბოლო 5 წელიწადში მექსიკაში კრიმინალურ გარშევებს ათეულობით ადამიანის სიცოცხლე შეეწირა.
ჩინეთს კვლავ გადაუღებელი წვიმები და ტაიფუნი დაატყდა. თავს დაღუპულია 17 ადამიანი, მსხვერპლი კაშხლის ნგრევამ გამოიწვია. წყალდიდობის გამო 2 მილიონზე მეტ ადამიანმა საკუთარი სახლები დატოვა. მაშველები მოსახლეობის ევაკუაციას ნავებით ცდილობენ. ქვეყნის სამხრეთ-აღმოსავლეთ რეგიონებში წყალდიდობამ ათეულობით სოფელი დატბორა. სტიქიამ სარკინიგზო მაგისტრალებიც დააზიანა, რის გამოც შეფერხებულია მოძრაობა. მეტეოროლოგები გამოდარებას მომდევნო დღეებში ელოდებიან. ავარია ინდოეთში, 50 ადამიანი დაიღუპა ინდოეთის ერთ-ერთ შტატში მომხდარი ავტოავარიის შედეგად. ავტობუსი დამხუჭებისას გზიდან გადავიდა და 100 მეტრის სიმაღლიდან ხევში გადაიჭიხა. 39 ადამიანი ადგილზევე დაიღუპა, 11 კი საავადმყოფოში გადაყვანისას. სამაშველო ოპერაციები მიმდინარეობს, თუმცა შიშობენ, რომ სხვერპლის რისკი შესაძლოა გაიზარდოს. ავარიის ზუსტი მიზეზი ჯერჯერობით უცნობია, მიმდინარეობს გამოძიება. ეგვიპტეში ტურიზმი განახლდა წინა წელთან შედარებით, ტურისტების რაოდენობა დაახლოებით 27%-ით გაიზარდა. მიუხედავად ყველაფრისა, ინტერესი წითელი ზღვის კურორტებისადმი კვლავ აქტუალურია. სასტუმრობების უმრავლესობა თითქმის 70%-ითაა დატვირთული. ეგვიპტე ერთადერთი ისლამური ქვეყანაა, რომელიც ღია მასობრივი ტურიზმისთვის. მოსახლეობის თითქმის 10% ტურისტულ ბიზნესშია ჩართული. პოლიტიკურმა არეულობებმა ეგვიპტე 2 მილიარდ დოლარზე მეტი დააზარალა. პირამიდების ქვეყანა ყოველწლიურად 12 მილიონ ტურისტს მასპინძლობს. We've witnessed დესტაბილიზაციის ფონზეც კი ქვეყანაში მოგზაურთა ტალღა არ წყდება. ბოლო 6 თვის მაჩვენებელი 27%-ითაა გაზრდილი შარშანდელთან შედარებით. ქვეყანაში ყოველწლიურად დაახლოებით 12 მილიონი ტურისტი შემოდის. იმეც ვიტოვებ, რომ ეგვიპტეში ტურიზმი რევოლუციამდე მდგომარეობას თანდათან დაუბრუნდება. რუსულმა ანტივირუსულმა ლაბორატორია კასპერსკიმ ახლო აღმოსავლეთში ახალი კომპიუტერული ვირუსი აღმოაჩინა. ვირუს, რომელსაც გაუსი უწოდეს, შეუძლია საბანკო ტრანზაქციების, ელექტრონული ფოსტის და სოციალური ქსელების ბაზაში შეღწევა და ინფორმაციის განადგურება. ლაბორატორიის განცხადებით, ვირუსმა 2500 პერსონალური კომპიუტერის ბაზაში უკვე შეაღწია, ძირითადად ლიბანში, ისრაელში და პალესტინაში. კომპანიაში აცხადებენ, რომ ახალი ვირუსი მაისში აღმოჩენილი ამერიკული წარმოშობის ფლეიმის და დუქუს ანალოგია. ამერიკის თავდაცვის დეპარტამენტი კი კომენტარზე უარს აცხადებს. разновидность вирусного программа. ახალი ვირუსი ძალიან გავს ფლეიმის ვირუსს. დარწმუნებული ვარ, რომ ამ ორ კიბერჯაშუს ერთი შექმნელი ხავს. გვახსოვს ის ფაქტიც, რომ ფლეიმის ბაზაზე შექმნილმა მეორე ვირუსმა სტაგნეტმა ირანულ ბირთულ ლაბორატორიებში შეაქცია და პროგრამული ცენტრიფუგები დააზიანა.